მოგესალმებით, დიე ჯიზე, ინფლუენსერები სიგანეთი ეს ყოველ სოციალურ ქსელში კარგად იცნობენ. ისინი ბევრისათვის საყვარელი იუთუბერებიც არიან და მათ ვიდეოებს ყოველთვის უამრავი ნახვა აქვს. წყვილი საერთო ინსტაგრამის საშუალებით გამომწერებს, საკუთარ ყოველდღიურობას ხშირად უზიარებს და სასიამოვნო სიახლეებსაც პირველად სწორედ მათ აცნობს. განსაკუთრებულ ყურადღებას მათი შვილის ნიცეს ფოტოები იმსახურებს. ამჯერად წყვილი გამომწერებს ახალ ვიდეოს უზიარებს და წერს, რომ ისინი მალე მეორე შვილის მშობლები გახდებიან. არ ვიცი რა ვთქვა, იმდენად ბედნიერი და გახარებული ვარ. მინდა ყველას გავაგებინო ჩემს გულში ახლა რაც ხდება. დღეს ემოციებისგან ისე დავიცალე, სიტყვებს ვერ პოულობ გადმოსაცემად. მიყვარს ჩვენი სიყვარული, ჩვენი ურთიერთობა, ჩვენი ოჯახი, რომელსაც მეორე პაზეწინე შეემატება. სულ მალე, წერს იკანათია სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.